შუადღემ შვიდობის კვირის განმავლობაში როგორც ყოველთვის არაერთი ცრუ და გადაუმოწმებელი ინფორმაცია გავრცელდა, თუმცა ტრადიციულად ჩვენ მოგიყვებით ამბებს, რომლებიც საზოგადოების დიდმა ნაწილმა დაიჯერა. საქართველოს პრეზიდენტის სახელით მორიგი ყალბი გვერდი შეიქმნა. ცრუ ინფორმაციის ავტორები სალომე ზურაბიშვილის სახელით კორონავირუსით ინფიცირებულ მოქალაქეებს ატყუებენ და პირდებიან, რომ კომენტარში საკუთარი დაბადების თარიღის დაწერის შემთხვევაში შესაძლოა 100,000 ევრომდე ფულადი პრიზი მიიღონ. გავრცელებულ დეზინფორმაციას სალომე ზურაბიშვილი მალევე გამოეხმაურა სოციალურ ქსელში. Facebook-ზე შეიქმნა პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის ყალბი გვერდი, რომლითაც ვრცელდება ცრუ ინფორმაცია და სხვადასხვა ჯგუფების მეშვეობით ეგრეთ წოდებული ტროლები ორგანიზებულად ცდილობენ საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. მსგავსი ტყუილი რამდენიმე დღის წინ მართველი გუნდის სახელითაც გავრცელდა, ასე რომ თუ კი ასეთი შინაარსის პოსტი სოციალურ ქსელში კვლავ შემოხვდება, ნუ დაიჯერებ მის სინამდვილეს და უბრალოდ დაარეპორტე. ახლა კი მორი გამბავზე გიამბობთ. მეცნიერები მზად არიან, ცხოველი და ადამიანი შეაჯვარონ. ამ სათაურით გავრცელებული სტატიები სოციალურ ქსელში ალბათ თქვენ შემოხვდეთ, თუმცა მისი შინაარსი მანიპულაცია. მცდარ სათაურთან ერთვის ფოტოს, რომელიც დამონტაჟებულია და რეალურ ამბავთან კავშირი არ აქვს. მითების დეტექტორზე დაყრდნობით ირკვევა, რომ ექსპერიმენტი, რომლის ნებართვაც იაპონიაში გასცეს, სინამდვილეში ცხოველის ორგანიზმში ადამიანის ორგანოების გაზრდას ითვალისწინებს. მისი მიზანი კი დონორი ორგანოების სწრაფად მოპოვებას ემსახურება. აღსანიშნავია, რომ ექსპერიმენტის წარმატების შემთხვევაში ამ ყველაფერს სამედიცინო პრაქტიკაში დანერგვას დაახლოებით 10 წელი დასჭირდება. სოციალურ ქსელში გავრცელებული ვიდეო, რომლის სათაურშიც ვკითხულობთ, რომ პოლიცია მეტროში პირბადეების არ ქონის გამო მოქალაქეებს ფიზიკურად გაუსწორდა ყალბია. თავდაპირველად ვნახოთ ეს ვიდეო. სინამდვილეში ეს ვიდეო ბუქარესტის მეტროშია გადაღებული. ერთმანეთს ორი სხვადასხვა საფეხბურთო კლუბის გულშემატკივრები მატჩის შემდეგ დაუპირისპირდნენ. პოლიციის ხელკეტებით მეტროში შევარდნა კი დაპირისპირებული მხარეების გაშველებას ემსახურებოდა, ვკითხულობთ სანდო საინფორმაციო სააგენტოების სტატიებში. თუ თვალში ცოტა რაოდენობის კალგონს ჩაისხამთ, თქვენი თვალის ფერი ლურჯი გახდება. ეს გახლავთ მორიგი დეზინფორმაცია, რომელიც სოციალურ ქსელში ვრცელდება. მე დიდი იმედი მაქვს, რომ საკუთარ თავზე ექსპერიმენტი არავის არ ჩაგიტარებიათ და მას მხოლოდ სარიცხ საშუალებად იყენებთ, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა ეს ყველაფერი საკმაოდ მძიმე შედეგით დასრულდეს. ასეთი იყო კვირის ყალბი ახალი ამბები. მე ამ რუბრიკით მომდევნო სამშაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.